გამარჯობა ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე ვარ შაკო გეიმერი და მე დღეს გავაგრძელებ Minecraft Survival-ს. ყველს ერთი ეპიზოდი დავდე და როგორც და არც ერთი ლაიკი არ ქონია, აი აქ მაქვს მე ნივთები, ეს საწოლიც გავაკეთე სხვათა შორის, ეს კიდე რა ვიდა? ნაჯახი აუცილებლად, ჯერ რა ქვი აი წავიდეთ და ავაშენოთ სახლი. წავიდეთ, მოდი ჯერ კიდევ 39 ხება, არა, 64 და 39. ახ, კვეცხი. კვეცხი მაქვს. მიდი. იეს, ბაკო. ოპა. ეგრევე აღარ არის. კაი, წავიდეთ ვიპოვოთ ადგილი. აქ წყალი, აქეთ არ მინდა მოდი. სად წავიდეთ? მოდი გავაკეთებ ნიჩაბს. დროებით გავაკეთებ სახლს მიწაში. ო, კიდევ კვერცხი? კაი, მოდი კვერცხებს ავაგროვებ. მე ქათამს მოვკლა. კაი. ლეველი 1 მაქვს. ცოტა ვაშენო სახლი. ხო და ვისაც ხო, ეს არის. ვისაც მოეწონება ვიდეო, დაალაიქოს, გამოიწეროს ჩემი არხი და დააკომენტაროს, მე გავაკეთებ ძალიან ტოპ 10 ვიდეოებს. წავედით. ტოპ 10 ვიდეოებსაც გავაკეთებ მე. გავწუროთ. კაი, ხო, რამდენი ენერგია? ეს ვინ მოჭრა? ცოდვა. რამდენი ვაშლი მაქვს წარმოგიდგენიათ? და ენერგია რამდენი მექნება? კიდევ ვაშლი. ხუთი ვაშლი. საწველი ხილი აღარ მინდა უკვე. სადაც მოდი დავრგოთ ხეები. 20 მაქვს. ერთი დავრგოთ, ორი. ყველა დავრგოთ. მაგრამ კარგა ისარკება, ეგ ვიცი. იმიტომ რომ ძალიან ცუდად დავრგე. კაი, მოვიტანო. აა, აქ წერა გქონდა. აუ. სად მინდა ჩავარდე? მოდი აქ გავაკეთოთ სახლი. ან და აქ რაღაც გამოქვაბულია. მეთავს ეს სასვლელი ქონდეს. აუ, ეს რკინა მეგონა და როგორ მეთქვი რკინა და რამე გამოქვაბული მინდა. ვა. გამოქვაბული. ვახ, კაი, ნახშირი. ჩირაღდანს გავაკეთებ. მოკლედ, სამი ჯოხი გვაქვს. გავაკეთებთ ჩირაღდანები. აი, დავტოვო. არავინ რკინა რამე ხო არ გამოგრჩა. რა? არაფერი არა? კაი, ავიღებ კიდევ ნახშირებს, მერე დამჭირდება შეწვაზე. და ჩვენ გვინდა ავაშენოთ ჯერ სახლი და ძალიან ბევრი გრძელდება. იმედია კრიპერი არ მომეპარება უკრიდან. და დალაიქეთ აუცილებლად, გამოიწერეთ ჩემი არხი და დააკომენტარეთ. ერთი წუთი. დავაგრძელებ ვიდეოს, ტელეფონზე დამირეკეს. წავედით 11 ჩირაღდანი. ო, ის გავთხაროთ ახლა. იმედია რკინა დაგვხვდება. ეს რა არის? ამისთვის ჩამოვედი? მე ჩირაღდნებს მაინც ავიღებ, არ მტკივილა უბრალოდ. მომეცით ჩემ ჩირაღდნები. მარტო ნახშირის მაჯილდოებთ?. წავედით. და ბაზი გამოქვაბული იყო და ახლა წავედით. მოდი აქ გავაკეთოთ სახლი. ღირსშესანიშნავი ადგილია, მოდი დავიწყოთ აქ გაკეთება სახლის. კაი, პირველ რიგში ხეები 64. ხო? მოდი მე ამები ვიზამ. ხო, ღირსშესანიშნავია. აქ გავაკეთოთ სახლი. შესანიშნავი ადგილი მოძებნე. სხვათა შორის, რომ გითხრათ. მოკლედ მე ამებს ვიხედავთ. დავიწყოთ ცოტა დიდი სახლი აქედან კრიპერი. ვხანჯროთ, როგორ გასცდა? 1 2 და მესამეზე ჩაწახლდება. აფეთქდი თუ უფეთქდები შენი. ვახ, მარტო ეს ორი აფეთქა. ხო, დავიწყოთ. გავაკეთოთ აი ცოტა აქედან. აი, ძალიან ბევრი ხო არ არის. მოდი ცოტა ერთი. ცოტა კიდე გავაკეთოთ ერთი ორი. კაი. კაი, ეხლა აქ დავდოთ ეს ბლოკი. ეს. ოპა. მოკლედ აი ეს ხე გვიშლის. ის ხელს. ნახავ ბანდი კამერამდე ეგ სრულზე. ზე კაი. ვა, ხეს რა ვქენი? მიჭედავს და იმიტომ ვთამაშობ. აუ კიდევ ესე, აი მე გავასწორებ. მოდი აქედან გამოვყავთ. იმედია ყველგან კრიპერი არ მოვა. ძალიან პატარა ხო არა ის? რატო? კაი იყოს ესეც. მოკლედ ჯერ ასე ვწამ საწმელს. ჯერ გასაკეთებელი გვაქვს ქვეყანა საქმე და მოდი მე თქვენ ამით დაგემშვიდობებით და ჩვენ გავაგრძელებთ შემდეგ ეპიზოდს, უფრო გავადიდებ ამას და აი აქამდე სადღაც და მაგამდე გავაგრძელებთ შემდეგ ეპიზოდს, ნახვამდის.